მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ანდრია. დღეს მესამე ეპიზოდს ვიღებ და მოდი შევიდეთ სტარტ. და მოდი კრეატივი იყოს. ხო. ბოლოს კრეატივს თამაშობდი ეხლა და აქ ვიყავი. მოკლედ. პლუს მე რესტორანს ვაშენებ. ონდ ჯენ ნეზერში წავიდეთ. ხო, ანუ რო დაგპირდით წინაზე ნეზერში წავართო, აი, ხედავთ? კაი. ჩემი ნეზერია ერთია. ო, ვიჯე სკელეტონების დასპაუნება შემძლია. და კიდე აქ ხო აქ ძაღლი იმიტომ არის, რომ ანუ აქ სკელეტონი სპაუნდება და მერე ანუ ამას კლავენ რო აგდებს ხოლმე ძლებს, მერე აქ მოდის. ვაუ, ვიზე თავზე აგდო, კაია. ო, კიდე კაი სულ არ შეარბო, თორე. აი ამას ვერ გადაურჩებოდი. კარგი. ეს ქვევითას იყო თუ რა არის? ეს არის სასახლე, მე რო გეუბნებოდით. მოდი. ქვევით ამის დახმარებით ჩავიდეთ. ფურნეისი. აქ არის. ო, აქ რო ვიღაცა ჩავარდეს, პუტება. აქ რა გინდა? How? But how? This is possible, bro. როგორ შემოვიდა? გოლემ, არ გამაბრაზო, რატო შემაუშვი? რატო შემოუშვი, ჰა, ბიჭო? ეგრე, აკაუში. კაი. ესა რა ქვია? ლავა ჩიქენიც მაქვს აქ. და აქ ზევით ავიდეთ. აუ, რამდენი გასტია. რაღა ჯანდაბა ხდება. აქ mines საშიში ზონა გაბოქოვ. What? აუცილებლად ხო, შეიძლება ლავა mining. ხო. და ხო, იქ secret base. კარგი, მაგას შემდეგ ეპიზოდში განახებ და მოდი წავიდეთ ჩვენს სამყაროში. ლა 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 ლა. Happy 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 happy. კარგი. ვედით 5 საათი შენ. რა ცუდია მანქანები რო არა მაინკრაფტში. Serious და ჩვენ ეხლა მოდი გავნაგზოთ ჩვენი რესტორანი. მოკლედ, ამას ავაშენებ და დაგიბრუნდებით რა. და ფიქრობ, ცოტა შუშა ხო არ გავაკეთო აქ. ესე. მოდი, აი, შუშა. აუ, შუშას როდის ჩავსო? 5. Easy peasy, lemon squeezy, დუმ, დუმ. ეგ არის. ეგ არის და დო. აქ რამდენია? 3 ცალია. მე ამებს მე მოვანტრევ. ნდაბარი მეხლა. შეგეთ მე მოვანტრევ. What? ეგ არის. მეტ ამისთვის რამდენი შუშა დამჭირდებოდა. ორი სტაკი ნახტად არა, არც სამი სტაკი, ოთხი სტაკი კი. ეგ არის. და easy. და გონი შეგვიძლია აქ დავსრულოთ ვიდეო. ეს ყველა მოიცით ხო? ეს ისა რა ქვია. ხო, ნიკათი MG-სგან გადაწერილი მაქვს, იმენა ყველაფერი. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დატოვეთ ლაიქი და გამოიწერეთ არხი. მე კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში და აბა ჰე.